გამარჯობათ მეგობრებო. მე გახლავართ AIRSOFT-ის გუნდის Black Forces მეთაური, ასე ვთქვათ, თანადამაარსებელი. მოკლედ ეს მინდა განვიხილო AIRSOFT-ის კალაშნიკოვი AK-47. მოკლედ მოდი ჯერ ვიზუალური მიმოხილვა გავაკეთოთ. აი ვიზუალურად ზუსტად ასლი არის AK-47-ის. აი ერთ-ერთი არის AK-47, მოკლედ. ჯერ ნახოთ. აბოიმა, ჭიდი. მოკლედ. აქ იდება ტყვია. იდება ვაზნა იდება. ვაზნის შიგნით იდება ტყვია, ესეთი ტყვია იდება, ესეთი. ცოტა უკნირა რო გადაიღო, ხო? აი ესეთი ტყვიები იდება შიგნით. AIRSOFT-ის ტყვიები. ბიბიგაში შეგვიძლია ესეთი ტყვიები ჩადო. მოკლედ. ვაზნა იდება ჯერ, ვაზნაში იდება ტყვია. აი ესე ჩავა და აქ ამით შეგვიძლია აი ესე. ჩავა ეს ტყვიები და ჭიდი შევა თვითონ იარაღში. შემდეგ არის ელექტროც, არის გადატენვაზე, აქედან იტენება. აი ესე იტენება. აქ აქვს ბატარეა, შეგიდან იდება ბატარეები, აი აქ. აი აქ ერთი წუთი, აი აქ იდება ბატარეები. შემდეგ სამიზნე, აი ძალიან მოწო სამიზნე, მოკლედ, აი ეს იწევა. გავახედინოთ. აი, შიგნით. შიგნით. როგორი არის? აი შიგნით ხო. აი ეს ერთი წუთი. აი ესეთი ის არის. აი ესეთია. და რავი, ძალიან ზუსტი არის და ისვის სადღაც 40-50 მეტრზე ისვის. ტყვიას და არ არის ესე ეკიპირების გარეშე თამაშისთვის არ არის კომფორტული, რადგან ადამიანს დააზიანებს უფრო და რა ვიცება, კიდევ რა შეიძლება თქვა ახლა ამ იარაღზე. აი კომფორტულია, ხელში კომფორტულად ჩდება, აი ესე კომფორტულად ჩდება, კომფორტულად. ეს ძრება, კონტახი ძრება. შეგიძლია ესეც დაიჭიროთ. ახლა გავუკეთებ ამას, ხო? ძრება, აქ აქვს თამასა. აი ესე თამასა აქვს. აქ შეგიძლია განათება დააყენო, ლაზერი დააყენო. რავი, რაც მოგესულება და რაც გაგიხარდებათ. აი აქ ჩანს ტყვია. და აქედა გამოვარდება ვაზნა და ტყვიას გაისვის წინ. აქვს ავტომატური რეჟიმი, აქვს ნახევარ ავტომატური და არის გადატენვაზე. 10 წუთით. აი ესეთია. აი ეს ნულაც ძალიან ლამაზია. კარგად არის გამოყვანილი, სწორი არის, რაც თავარია და რა ვიცი, აბა სროლაზე გადავალთ. ჩავდებთ ტყვიებს და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, მოკლედ იქ სამიზნე დავდგით და აბა ნახოთ აბა რას იზამს ეს იარაღი. ერთი მოკლედ ეს იყო რა ვიცი მგონი მოგეწონათ ეს მაღაზიებში იყიდება შეგიძლიათ Facebook გვერდიც არის AIRSOFT in Georgia იქაც იყიდება დღეს 500-დან 600 ლარამდე რა ვიცი მე მგონი ღირს ამის ყიდვა არის გამძლე არის ზუსტი და არის ხარისხიანი იარაღი და რა ვიცი და კიდევ გქონდეთ არ გქონდეთ დატენილი სულ ისე მოეკეცით იარაღს თუ ნამდვილი იარაღის გაქვთ ისე მოეკეცით რომ ისე რომ დატენილი გაქვთ რა როგორც დატენილს ისე მოეკეცით იარაღს და რავი შემდეგ ვიდეოს ალბათ გადავიღებ პისტოლეტზე მაკარონზე გადავიღებ გაზის მაკარონზე და რავი იმედია ბევრი ლაიქი ექნება ამ ვიდეოს, იმედია დამისაბსკრაიბებთ, იმედია დამეხმარებით არხის განვითარებაში, ეს არის პირველი ვიდეო და
აი ჩემი მეგობარი, ჩემი ძმა ვაკო, ის არის დამაარსებელი ამ AIRSOFT-ის გუნდის და 4 თვეში იქნება შეჯიბრი მეორე AIRSOFT გუნდთან, სახელად დიდგორთან. მოკითხვა შეუკას მის მეთაურს. ხო და რა ვიცი, იმედია კარგად დამთავრდება და და იმედია რა ვიცი, კაი ბევრი subscribe იქნება. და რა ვიცი, ალბათ კარგი ვიდეოს გავდებ და გადავიღებ კიდეც შეჯიბრს. კარგით, ახლა დაგემშვიდობებით მე თქვენ და წარმატებულ AIRSOFT-ის თამაშს გისურვებთ.